პრობლემა არის ვარიკოზი. Თანაც სურვილი გვაქვს რომ გამოვიყურებოდეთ განსაკუთრებულად ლამაზად, გქონდეს მოვლილი კიდურები, ჩავიცოთ მოკლე კაბან, მაღალქუსლიანი ფეხსაცმელი და მივიღოთ ლამაზი რუჯი, თუმცა ეს პრობლემა, რასაც ვარიკოზი ქვია, არის აქტუალური და სწორედ ამ თემაზე სასაუბროდ მოვიწვიეთ ახალგაზრდა ექიმი რეზიდენტი, არტ ფარმას მრჩეველი კონსულტანტი სამედიცინო დარგში, გიორგი ხოღობერიძე და მასთან ერთად ვისაუბრებთ როგორ გავუმკლავდეთ ვარიკოზს. Მოდი დავიწყოთ ამ პრობლემაზე საუბარი და რა ჩივილებს უნდა მიაქციონ ადამიანებმა ყურადღება გაზაფხულის ზაფხულის პერიოდში. დედრობით სქესში ეს უფრო განსაკუთრებით გამოხატული ჩივილია ხოლმე ის რომ ვისაც უწევს ხანგრძლივად ფეხსაცმელი არის ჭარბწონიანი ან ისეთი ცხოვრების სტილი აქვს რომ დიდად ვერ მოძრაობს ან როცა თქვათ უკვე ასაკი აქვს ისეთი რომ უკვე ერღვევა ჰორმონული ცვლა ანუ გულისხმობ მენოპაუზას ხომ აი ამ კატეგორიის პირებში და ასევე სხვებშიც ამ ტემპერატურის მატებასთან ერთად კიდე უფრო და უფრო გამოხატული ხდება ქვედა კიდურების ხმავენების პრობლემები. ზოგადად ეს ვენების პრობლემები ვლინდება იმით, რომ ახლა უკვე ჩვენს ორგანიზმს ძალიან უჭირს გრავიტაციის წინააღმდეგ სისხლის მოძრაობა ქვედა კიდურებიდან გულისკენ. და როცა უკვე სისხლი ვეღარ მოძრაობს ქვედა კიდურებიდან გულისკენ, ის გუბდება ქვედა კიდურებში და ამის გამო ადამიანს აქვს სიმძიმის ცნობა ფეხებში. ეს სიმძიმის ცნობა შეიძლება მეტი ახლებული იყოს იმით, რომ ფეხი თქვათ შეუსივდეს, ეს უფრო გამოხატული აქვს მას, აი ხანგრძლივი დგომის შედეგად უფრო საღამოსაათებში ვიდრე დილით. ასე შეიძლება იყოს კიდე ბევრი სხვა ვიზუალური პრობლემაც. მაგათი შეიძლება გამოხატული გახდეს ახლა უკვე ზედაპირული ვენებიც. ადამიანის ისინი ეჩნევა ახლა უკვე და ამის გამო მე ქალები ძალიან ნერვიულობთ განცდით და მე ამ ყველაფერს რა თქმა უნდა შეიძლება გვემოყვეს დეპრესიაც. ის რომ ეს ვენები ფართოვდება ხო? საბოლოო ჯამში ისინი უკვე არღვევენ ქსოვილების კვებას. როცა ირღვევა ქსოვილების კვება, მე ამას უკვე ახლავს წყლები. ეს არის ცნობილი როგორც სტაზური წყლები. და თუ ამასაც თავისთავად ადამიანი დროულად არ მიხედავს, მე და მე ეს ყველაფერი თულდება და მძიმდება იმითაც რომ შეიძლება გამოიწვიოს ცელულიტიც. ეს პრობლემა მარტო ქალებში არის გამოხატული, ასევე შეიძლება იყოს გამოხატული მამაკაცებშიც. თუმცა ქალებში უფრო გამოხატული არის ჯერთი ჰორმონული პრობლემების გამო და მეორეც თქვენ მაღალქუსლიანს ატარებთ ვიდრე კაცები. თუმცა მე იშვიათად ვატარებ მაღალქუსლებს, მაგრამ ეხლა რასაც ყვებოდი და გისმენდი, მეც მაწუხებს იგივე სიმპტომები გარკვეულწილად, აი სახამოობით განსაკუთრებით და ასაკის მხრივ რა შეიძლება გვეთქვა? რაც უფრო და უფრო ასაკოვანი ადამიანი, მით უფრო და უფრო უსუსტდება ბენების კედლები და სარკვლები ერთმანეთს ძალიან შორდება, ამიტომ უფრო გამოხატული ხდება ხოლმე ვენური კვარცხლების ნიშნები. აი 45 წლის ზევით უფრო თავსი ჩენს ხოლმე. თუმცა თქვენ შემთხვევაში ახლა ასაკზე აქცენტი ვერ გავაკეთებდი, თქვენ ალბათ რახან ჟურნალისტი ხართ და გიწევთ ხანგრძლივად ფეხსაცმელი, ეს იქნებოდა უფრო წამყვანი მიზეზი. ჟურნალისტი არ ვარ, გიორგი, თუმცა ძალიან გადატვირთული გრაფიკის გამო შეიძლება ერთ-ერთი მიზეზი ეს იყოს. მოდი მაყურებელს მივცეთ რჩევები შენგან. წონის კლება იქნებოდა ერთ-ერთი კარგი გამოსავალი. ეს იმ შემთხვევაში თუ ადამიანი არის ჭარბწონიანი, თუ წონა ჩვეულებრივია, მაშინ მეორე ალტერნატივა შეიძლება იყოს ფიზიკური აქტივობა, სირბილი. ახლა რა თქმა უნდა, როცა სამსახურში ხარ, საჭიროება ირბინო, ხო ხა წინ დავგახვალ, ხო ვერ ირბენ. აქ შეიძლება გამოსავალი იყოს აი ამერიკელების ჩვევა. ისინი რა შვებიან ისეთ, ანუ ხომერ გვაჩვენებ, გიორგი? ბატონო, ანუ ძალიან მარტივი მოძრაობებია, ყოველ ნახევარ საათში ერთხელ, თქვა აი ეს მუხლის სახსარში რომ ამოძრაოთ ქვედა კიდურები რა. აი თქვა შეიძლება თქვა 10 მოძრაობა ასეთი გააკეთოს ადამიანმა და აი ამ მოძრაობების დროს ხდება ქვედა კიდურებში არსებული სისხლის დაბრუნება გულისკენ. თუ ეს მოძრაობა ადამიანს უჭირს, შეიძლება მისი ალტერნატივა გამოგცადოთ. ეს შეიძლება იყოს თქვა ასეთი მოძრაობები, როცა თითის წვერებს დგება ხოლმე ადამიანი და აკეთებს აი ამ ქვედა კიდურების მოძრაობებს. Ну, გარდა ამისა, ანუ რა თქმა უნდა, იმ ადამიანებს, რომელთაც აქვთ მიდრეკილება აი ამ ვენური კვარცხლების განვითარებისკენ, ასე ადამიანებში გარდა ფიზიკური აქტივობისა შეიძლება გამოყენებული იყოს პროფილაქტიკური თერაპიაც. ის მედიკამენტები, რომლებიც შეირჩევა აი ამ ვენების საწინააღმდეგოდ, ხომ, ვენოაქტიური მედიკამენტები უნდა ხასიათდებოდნენ ორი მთავარი თვისებით. პირველი ეს არის ის, რომ უნდა იყოს უსაფრთხო და მეორე უნდა იყოს ძალიან ეფექტური. ანუ ეს მედიკამენტი მხოლოდ სიმპტომებს კი არ უნდა უხსნის ადამიანს, რომ აი აღარ ქონდეს სიმძიმის განცდა, არამედ უნდა ეხმარებოდეს ვენურ ქსოვილს, რომ ის სარკვლები და კედლები ჩამოყალიბდეს სწორად და შემდეგში აღარ იყოს მსგავსი პრობლემა. დღეს არსებული მედიკამენტების ნაწილსაც აქვს ის გართულებაც, რომ აღიზენებენ კუჩს, ასე რომ ეს მედიკამენტები, რომლებიც შეირჩევა აი ამ ვენების ტონუსში მოსაყვანად, ხომ, არ უნდა ხასიათდებოდნენ კუჩის გაღიზენების გამხატული ნიშნებით. გარდა ამისა, ეს მედიკამენტი უნდა იყოს აპრობირებული და მისი ეფექტურობა და უსაფრთხოება უნდა იყოს დადასტურებული კლინიკური კვლევებით. რა თქმა უნდა, აქ არსებობს უამრავი მიდგომა, მათ შორის ეს არის ის, რომ ხდება როგორც მედიკამენტის გამოყენება, ასევე ადგილობრივად გამოყენება სპეციალური გელებისა. დიდი მადლობა, გიორგი.